ჰაერი არ ყოფნის და არ იცი რატომ. ამის მიზეზი შეიძლება ქვედაყბის უკანა მდებარეობა იყოს. უკან გადანაცვლებული ქვედაყბა იწვევს სასუნთქი გზების შევიწროებას და ჟანგბადის ნაკლებობის შეგრძნებას, რაც იწვევს ადამიანის გადაღლის შეგრძნებას, მუდმივი გადაღლის შეგრძნებას. კარგი ამბავი ისაა, რომ მისი აღმოჩენა მარტივია. ჩვენ ორთოდონტები ყველა პაციენტს ვუმოწმებთ ცეფალოგრამაზე და ფართე სასუნთქი გზები და ვიწრო სასუნთქი გზები. მარტივია შემჩნევა. მკურნალობის გზა ხშირად ორთოგნათიული ქირურგიაა. დააკვირდით რენტგენს, ძალიან შევიწროებული სასუნთქი გზები და ორთოგნათიული ქირურგიის შემდეგ გაფართოებული სასუნთქი გზები. თუ გგონია, რომ ძალიან გაწუხებს სასუნთქი გზების შევიწროება, ეს საწყის ეტაპზე დაგეხმარება ეს რენტგენი. ამას შემდეგ კვლევები უნდა მოყვეს. ეს არის 3D რენტგენი დიდი ფორმატით, სადაც გამოჩნდება სასუნთქი გზების 3D გამავლობა და პოლისომნოგრაფია. თუ გაწუხებს აპნოე, ჩაეწერე კონსულტაციაზე.